საინფორმაციო ფლაერები უკვე დარიგებულია. დღეს ქუჩებში პლაკატებსაც გააკრავენ. საღამოს კი რუსთავის ქუჩებში საინფორმაციო ტიპის მსვლელობა გაიმართება. კოალიცია ქართული, ოცნება, რუსთავში ხვალინდელი მასშტაბური აქციისთვის ემზადება. კოალიცია ქალაქის თვითმმართველობას, მიმართავს და მშვიდობიანი დემონსტრაციის, მონაწილეთა, უსაფრთხოების, უზრუნველყოფას და სატრანსპორტო მოძრაობის დარეგულირებას. თხოვ შემდახსენებთ, რუსთავში აქციის გამართვის ადგილი დავის მიზეზი გახდა ქართულმა ოცნებამ დემონსტრაციისთვის მერის მიმდებარე ტერიტორია ან მეგობრობის დამზირი მოითხოვა, თუმცა მერიამ ორივე ადგილზე უარი განაცხადა. ქართული ოცნების აქცია რუსთავში ხვალ საღამოს 7 საათზე ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე გაიმართება. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ რუსთავს თამარ გოგრესაშვილისთან, შევიწყობთ, როგორ ემზადება კოალიცია ხვალინდელის შეტრებისთვის. თამარ, მოგესალმებით. 19 აგვისტოს რუსთავში დაგეგმილი აქციისთვის სამზადისი აქტიურად მიმდინარეობს. ქართული ოცნების რუსთავის ოფისში დილიდან უამრავი მხარდამჭერი შეიკრიბა, რათა საორგანიზაციო ჯგუფებში დარეგისტრირებულიყვნენ. საორგანიზაციო ჯგუფები, როგორც მოგეხსენებათ, აქციის მიმდინარეობისას წესრიგის დაცვას უზრუნველყოფს. პარალელურად ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა ქალაქის მასშტაბით გაზეთების დარიგება დაიწყეს. ისინი მოსახლეობას ინფორმაციას აწვდიან და აქციაზე ეპატიჟებიან. ეგ დავდივართ ახალგაზრდების ჯგუფი, ქართული ოცნების ხარდამჭერი ჯგუფი, ვარიგებთ გაზეთებს და ვახცენთ მოსახლეობის ინფორმირებას. ნადირები ბევრია და იმის ნახევარიც რო შეესრულდა, მე მგონი ყველაფერი მაღალად იქნება. საღამოს 6 საათზე ქალაქის 4 უბანში მასშტაბური მსვლელობები მოეწყობა. რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვია ძიძიგური კოალიციის სხვა ლიდერებთან ერთად მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებს, რომ მივიდნენ ხვალინდელ აქციაზე. აქ შარტავას მოედანზე სცენის დამონტაჟება ხვალდილის 8 საათიდან დაიწყება. აქცია კი 19 საათზეა დაანონსებული. კიდევ მადლობა რუსთავიდან პირდაპირ ეთერში თამარ გოგესაშვილი საუბრობდა.